ამას ხედავთ მეგობრებო, აი ესეთები მომიტანა ადამიანმა, ნუ რამოდენიმე ცალი და მითხრა, რომ ამაში გამოკეტილი არისო ვერცხლი და ოქრო ერთდროულად. ნუ რა აღარ ვიჩალიჩე, ვერც დავანტვრიე, ვერც გავტეხე, რავი, ვერაფერი ვერ ვქენი, კაროჩე და ეხა მოვიფიქრე ესეთი რაღაცა, რომ ბატონო, ფუსფუსით, აი ამითი დავწვავ რა, მოკლედ რა. და მე მგონი დაწვამ უკვე უნდა უშველოს. ეხა გაჩვენებთ ახლა, მერე ერთად დავწვავ და ყველა პროცესი ერთად გავიარებთ არაშუალოდ. აი ნახეთ, აი შიგნითკენ რო მოყვითალო რაღაცეები ჩანს, ამეებში ყოფილა ვერცხლი და ოქრო ერთდროულად რა და ვერაფერი ვერ მოვხერხე რა მასალა, ეგეც არ ვიცი და მოდი ეხლა დავწვეთ ერთად და ვნახოთ რა. რა ვიცი, ესე გამომწვა. ახან ასე დანახშირდი ჯიგარი. გამოჩნდა ხო რა ფერებიც არის თაობი და ამას ჩავყრი ახლა და დავნაყავ კარგად გემრიელად. აი ამ ჯიგარში ჩავნაყავ. ჯერ ავიღოთ ერთი ცალი და ესე არ ავიღოთ გამამწარა. ინაყება ნამდვილად და გავაგრძელებთ ახლა ამას საკუთრებთ ერთი ჩანაყვა ჩავეყარ. დიდი ის არა აქვს ეფექტური რა. ამიტომ რაღაცა სხვა მეთოდი მოუწევს. არც მე რაღაც ვცდილობ. ხედავთ რამდენი წვალება უნდა? არ არის ადვილი საქმე. ოქროების მოპოვება. მაგრამ მზად უნდა იყოთ ყველაფრისთვის, ჯიგრებო, სულ ყველაფრისთვის. მოდი ახლა ამოვკრიფავ რაც არის, რომ გარე საქმე გავიმარტივოთ, რაც გამოჩნდება. ესე ჭეჭყი მერე იმათ დავჭეჭყავ რა. აი ეს გამოვიდა მეგობრებო, ჩვენი კონტაქტებია ესენი და ეხლა ჩავყრი ამას იმ მონეტების წყალში, აი ამაში, რომელიც ვარგისია და ვნახოთ რა გამოვა. იყოს აქ და ნელა რეაქციაში წავლენთ. შუღილები და ფუფუხები მორჩა მეგობრებო და ვნახოთ რა გვაქვს ძირში. ნუ რაღაცეები ჩანს, ყველა ვარიანტში უნდა გადავწუროთ, აქ გავამზადე მე ასეთი ესე გადავწუროთ ნელა-ნელა, არცადაც არაა რომ გვეჩქარება. ეს არის სელპაკის ერთი ფენა. არ უნდა ვპოვოთ არაფერი სხვა მეტი. კარგი, ჩავიხედოთ რა ხდება. ნუ ჯერ კიდევ გამოსაწვავია როგორც ჩანს. ვერ მოერიდა. აჰა, რახან არ გეყოთ და ხორი ხარ და გაუმაწვარი. აი ეგრე. ნახოთ ახლა რას რა. ამოთობაში ეს ჩაიქრება. მეგობრებო, ეხლა ეს არის პლასმასი და ვერაფერს ვერ აკლებს. ეს რო იყოს რკინა რაიმე ლითონი, ხო ხვდებით, აქამდე შეჭამდა, ძალიან მაგრად შეჭამდა, მაგრამ ამას ვერაფერსაც ვერ აკლებს. თუ ამაში მართლაც არის ვერცხლი, მეგობრებო, განახებთ როგორ უნდა აღადგინოთ ვერცხლი, თუმცა მე არ ვჩალიჩობ. აი ამაში ეხლა მე მაქვს მარილმჟავა. რამოდენიმე წუთი ეგრე ვეყობა. უნდა გათეთრდეს ჩვენი ვერცხლის წყალი. ნუ კი. შეიძლება ითქვას, ვერცხლეულობა ნამდვილად არის ჩვენს აი ამ ხსნარში. რახან ეს გათეთრდა, ესე იგი ვერცხლი შიგნით არის. მოხედავთ ფერი როგორ შეიწვევა. ალუმინის ლაწირაკი ნაწყვეტი. და ეხლა განახებთ რა შეუძლია ამ მაიმუნობას. ამას შეუძლია აღადგინოს სპილენძი და ლატუნი. წყლები არ გადაუღაროთ არასოდეს, როცა რამეს გამოიყვან. ყველაფერს აღდგენა შეიძლება. ეხლა ნახე, ამაში არის ვერცხლიც და ლატუნიც. დავაკვირდეთ რას იზავს ეხლა ეს ლაწირაკობა. აჰა, მეგობრებო და შეგიძლიათ მენდოთ, აი ეხლა რასაც ამას ხედავთ, ეს არის აბსოლუტურად აი ეს ხაჭო. გახლავთ სულ აი ეს ხაჭო რაც არის, აი დაბლა ძირში. სულ ვერცხლი. აი ეს ხაჭო რაც არის, სულ ყველაფერი არის ვერცხლი. გამოკრებითი ნელ-ნელა და ძალიან მაგარ რაღაცეებს გასწავლით, გარანტირებულად გეტყვი. პროცესი კიდე მივა. ოქრო და ვერცხლი ერთად, აი ნახეთ რა სილამაზეა უბრალოდ აი უყურებავთ ტბები. ნუ მე აქ ეხლა ტყეში ფაქტიურად მეგობრებო, ოქროც მაგ და ვერცხლიც, აი ჩანს ოქროს პანკი მე მამცაცები ხო ჩანს? ყვითელები რა ჩანს ოქრო. ჩავიწევრა ამას ეხლა ასევე ავიღებ, არ უნდა ამას ბევრი ფილოსოფოსობა, ცოტას ესე გავწურავ. კიგელში ჩავაგდებ და პირდაპირ დავწოვ. აი აქ ეხლა კამერა არ აღიქმავს, თორე სადაც ვერცხლია, აი არის აი ზუსტად ვერცხლის ნაწილია ის ადგილი და მე ვაუყობ პურას მოვაყრი, რომ შეკრას არ გამიფანტოს. და შორიდან უნდა ამას რო ჩადმე ჯერ. აი ესე დაბურთულავ და ამას ეხლა გადავიტან ლიმონჟავაში, გავაცალკევ და მერე თავიდან დავიწყებ ოღობას. ვერცხლის ბურთულებს აგიქნით, ხო? გაგიხსნა რა არის ვერცხლის ბურთული. ეხლა ნახეთ როგორი სუფთა ვერცხლუტა მივიდა მეგობრებო. ნახეთ, ნახეთ ძალიან ტონკა მაქვს და ნახეთ. აი ეს ეხლა არის სუფთა ვერცხლუკა. აჰა, ეს ეს ჩვენი ვერცხლუკა. საკმაოდ კაი დიდი წვეთი გამოვიდა მეგობრებო. სუფთა ვერცხლია ოქრო ნარევი. ცოტა ხანი აქ განისვენოს თავისთვის იყოს. ნუ ეს უკვე სუფთა ვერცხლია მეგობრებო, არანაირი ზედმეტი მინარევები, ცოტათი ოქრო ნარევი. მერე ამას კიდე დავადნო, უფრო კაი ფორმა მივცე. მეგობრებო, რასაც ეხლა ჩემ ხელის გულზე ხედავთ, ეს არის ვერცხლი ოქრო ნარევი. ამათ ეხლა შევაერთებ და მერე კარგ რაღაცას შემოგთავაზებთ. ხედავთ როგორ ერთდებიან? ესენი ეხლა გაერთიანდებიან. ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე სუფთა ვერცხლია თქვენ წინაშე. თქვენ წინაშეა სუფთა ვერცხლი, ოქრო ნარევი. ხედავთ რეები შეიძლება? ამას დავაცდი გაცივად. ოქრო და ვერცხლი ერთად, აი ნახეთ რა სილამაზეა, უბრალოდ აი უყურებდავ ტკბები რა და ნახოთ რამდენი გრამია, აბა. გავანოლოთ თავიდან. 3.63 ოქრო ვერცხლ ნარევი. ანუ ვერცხლი ოქრო ნარევი. ნახეთ რა ფერია მარტო, სიყუთლეშიც გადადის. აი ეგრე მეგობრებო, ვისაც ჩემი არ გჯერათ, თქვენთვის იყავით, ვისაც ჯერა გამოუშვით. ჯერ სადა ხართ, ძალიან მაგარ რამეებს გასწავლით..